რაშედეგები დასრულდა ქვეყნის მეხუთე პრეზიდენტის არჩევნების ზესტაფონში 51 საულკო კომისიის მონაცემების სპექტრში. Რაგბის ფესტივალის ზესტაფონში რა პრობლემები აქვთ ადგილობრივ მოზარდ სპორტსმენებს? Ორმოცდაათპროცენტიანი ბარიერი საპრეზიდენტო კანდიდატებმა ვერც ზესტაფონში დაძლიეს. თუმცა მიღებული ხმების რაოდენობით ლიდერი ძალაერთობაშია საპრეზიდენტო კანდიდატი გრიგოლ ვაშაძია, რომელსაც 9815-მა ზესტაფონელმა ამომრჩეველმა დაუჭირა მხარი. მას დაახლოებით 3%-ით ჩამორჩება სახელისუფლო პარტიის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც 9041 ამომრჩევლის ხმა აქვს. 51 ოლქის თავმჯდომარის თქმით არჩევნები ზესტაფონში მშვიდ გარემოში ჩატარდა და რაიმე ექსცეს ადგილი არ ჰქონია. ზესტაფონის 53 ეუბნიდან მივიღეთ ბუნებრივია შემაჯამებელი ოქმი, ამომრჩეველთა აქტივობა სულ იყო ზესტაფონის საარჩევნო ოლქში 47.46%, სულ მოვიდა 26.156 ამომრჩეველი. წინასწარი შედეგები უკვე ცნობილია. პირველ ადგილზე ზესტაფონის მაჟორიტარულ ოლქში არის გრიგოლ ვაშაძე, რომელმაც მიიღო ამომრჩეველთა 9815 ხმა, 38%. სალომე ზურაბიშვილს აქვს 9041 ხმა, 35%, და დავით ბაქრაძია მესამე ადგილზე 4128 ხმით, 16.22%. რაც შეეხება მთლიანად საარჩევნო პროცესს, არჩევნებმა ჩაიარა მშვიდ წყნარ ვითარებაში ყველა უბანზე. არც ერთი საჩივო არი ამ დრომდე ოლქში არ დაფიქსირებულა არჩევნიშვნით, არავის არ მომმართავს. იმავე მონაცემების მიხედვით მეოთხე შედეგი ზესტაფონში შალვანათელაშვილმა აჩვენა 3.9%, კახაკუკავას 1.3% აქვს, დავით უსუფაშვილს კი 1.5%. დანარჩენ კანდიდატებს კიდევ უფრო დაბალი პროცენტი აქვთ, მათთვის მიღებული ხმების ოდენობა ჯამში 463-ია. ოლქის კომისიის წინასწარი მონაცემებით 53 უბნიდან გრიგოლ ვაშაძე ლიდერი 28 უბანზია. ერთ მეხუთე უბანზე მთავარი კონკურენტების ანგარიში საყაიმოა, სადაც ორივე მათგანმა 177 ხმა მიიღო. წინა საპრეზიდენტო არჩევნებისგან 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში ზესტაფონელი ელექტორატის აქტიურობა 1%-ით დაბალი იყო. 2013 წლის არჩევნებში 27.274-მა ამომრჩეველმა მიიღო მონაწილეობა. ნოემბრის თვეში კლინიკა ელიტეში თვალის უფასო კვლევები ჩატარდება. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით გამოცხადებულ აქციაში ჩართვა და ოფთალმოლოგიური გამოკვლევების განხორციელება ნებისმიერ პენსიონერს შეუძლია. კლინიკა ელიტეს დირექტორის განმარტებით აქცია ითვალისწინებს ასევე ოპერაციულ მკურნალობასაც. კლინიკა ელიტე უახლოეს მომავალში, ნოემბრის თვეში, გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით აცხადებს პენსიონერთა უფასო გასინჯვას ოფთალმოლოგიური, ანუ თვალის დაავადებათა თვალსაზრისით. 10 ნოემბერი და 17 ნოემბერი გამოცხადდება უფასო მიღების დღეთ. ანუ ოფთალმოლოგიური გამოკვლევა კლინიკაში იქნება უფასო. თუ რაიმე პრობლემები ექნება, თუ რაიმე ჩივილები ექნება და შესაბამისად დაჭირდებათ ესა თუ ის ოპერაციული ჩარევები, ჩვენი კლინიკა დასვავს დიაგნოზს და მოემსახურება უფასოდ ამ დღეებში. კლინიკა ელიტეში ოფთალმოლოგიური განყოფილება უკვე 2 წელია ფუნქციონირებს. უახლესი და თანამედროვე აპარატური თვალის სტანდარტული კვლევების გარდა აქ ოპერაციები ტარდება უნიკალური მეთოდით, ლაზერის გამოყენებით, რაზეც გამოცდილი თვალის ექიმები მუშაობენ. ტარდება სრული ოფთალმოლოგიური კვლევა, რაც მოიცავს რეფრაქტოკერატომეტრიას, ბიომიკროსკოპიას, ოფთალმოსკოპიას, პირდაპირ არაპირდაპირ ოფთალმოსკოპიას, ბესკანს, ეხოსკოპიას, თვალის კიდე უკეთება ოპერაციები, წინამონაკვეთზე, ეს არის ბროლის ფაკომულსიფიკაცია კუმშვადი ბროლის იმპლანტაციით, ბროლებში მიგულისხმება ტორიული ბროლებიც, რომელიც
გამოიყენება ასტიგმატიზმის საკორექციოდ, კეთდება ანტიგლოკომატოზური ოპერაციები და ასევე ოპერაციები საცრემლე გზებზე. Ეს გახლავთ უნიკალური ოპერაცია ლაზერის გამოყენებით. ზესტაფონელი ნათელა კვირიკაშვილი დღეს ერთ-ერთი იყო პაციენტებს შორის, ვინც ელიტეს ოფთალმოლოგებს თვალის პრობლემით მიმართა. როგორც აცხადებს, გასულ წელს აქ მისმა მეუღლემ გაიკეთა გლაუკომის ოპერაცია და მხედველობა მნიშვნელოვნად გაუმჯობეს და ახლა აპირებს ანალოგიური მკურნალობა მანაც ჩაიტაროს. გლაუკომა ჰქონდა ჩემ მეუღლეს. კატარაქტას ჰქონდა და თვალის ბადურა ჰქონდა დაზიანებული კიდე. ხო და გაიკეთა აქ ოპერაცია და კმაყოფილია. და მე კატარაქტა მაქვს. დღეს ვიკეთებ ვარ მომზადილი კი და მინდა რომ მეც გავიკეთო, რადგან ჩემ მეუღლე კმაყოფილი. რაც შეეხება აქციის თარიღს, უფასო კვლევები კლინიკაში 10-17 ნოემბერს იწარმოებს. მასში ჩართვა კი ზესტაფონელი პენსიონერების გარდა მიმდებარე რაიონებიდან ჩამოსულ პენსიონერებსაც შეეძლებათ. რაგბის საბავშვო ფესტივალზე მოზარდის სპორტსმენები 15 ჯერზე შეიკრიბნენ. წელს მათი რაოდენობა გაცილებით მეტი იყო და შესაბამისად გეოგრაფიული არეალიც გაფართოვდა. ზესტაფონში რაგბის სტადიონზე ძალების გამოსაცდელად ქვეყნის მასშტაბით თავის 300-ზე მეტი მოზარდი დაკომპლექტებულმა 22 გუნდმა მოიყარა. ზესტაფონის სპორტულ ღირსებას გუნდი არწივები იცავდა. კონტინუურად ემატება ბავშვები, ემატება გუნდები. და დიდი ყურადღება ექცევა, აი როგორც საქართველოში, ასევე ზესტაფონში პოპულარული გახდა უკვე რაგბი. მე ყოველას ვთხოვ, მოვიდნენ, გაწევრიანდნენ, ივარჯიშონ რაგბის სექციაში, ვაჟკაცური, კაცური სპორტია. ერთხიანი ტრადიციული ტურნირი დამსახურებული მორაგბის ნოდარ გეგეშიძის ხსოვნას მიეძღვნა. ეს იყო პიროვნება, რომელმაც ჩააყარა საფუძველი ზურაბ კუპატაძესთან ერთად, რა ჩაუყარა საფუძველი და ამიტომ ჩვენ უფლება არ გვაქვს რომ მისი სახელი და მისი სული დავივიწყოთ. და მადლობა მინდა მე მას გადაუხადო იმისათვის, რომ დღეს მან დაიწყო ძალიან არაფრისგან და დღეს როგორც უკვე მივჩერები ვარ, ზესტაფონში არსებობს კლუბი, რომელსაც ქვია ზესტაფონის არწივები და მასში დაახლოებით უკვე 300 ბავშვი არის. ყავს რეგიონალური გუნდები, ყავს საფესტივალო გუნდები, ალიგა, ბელიგა. მე ძალიან ამაყივარ ამით, მითუმეტეს რომ ყოველწლიური ხასიათი აქვს. დასავალი ეს ახალგაზრდობისთვის არის კარგი. განსაკუთრების წესი, განვითარება. და ვიცი, პატარაობიდან ვიწყებენ ამ ყველაფერს. საბავშვო ფესტივალი ზესტაფონში რაგბის კავშირის ეგიდით მოეწყო და ის რეგიონში, როგორც სპორტის ამსახეობის სპეციალისტები ამბობენ, რაგბის პოპულარიზაციას და მის განვითარებას ემსახურება. როზუნგი ასეთი გვაქვს, რაგბი ყველგან და ყოველთვის ჩვენი თამაშია, რომელსაც დიდი მიზანი აქვს პერსპექტიული მორაგბეების შერჩევა და ამზადებთ აიმ ბავშვების ალიგის და ბელიგის გუნდებისათვის. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ზესტაფონში ტრადიციულად სისტემატურად გამოდიან ყველა ასაკობრივ ჯგუფში, საფესტივალოში. ეხლა ეს ბოლო სამი წელია ჩამოყალიბდა არჩევების დამოუკიდებელი კლუბი, რომელიც წარმატებით გამოდის საქართველოს რეგიონალურ პირველობაზე. ზესტაფონში საბავშვო რაგბის განვითარებაზე სხვადასხვა ჯგუფებში რამდენიმე მწვრთნელი მუშაობს. ყველა მათგანს ერთი საერთო პრობლემა აქვს. ფიქრობენ და ამბობენ, რომ კეთილმოწყობილი სტადიონისა და მისი გამართული ინფრასტრუქტურის პირობებში გაცილებით უკეთესი შედეგი ექნებათ. პრობლემა ზესტაფონს რაც აქვს, აქ აქვს აი ეს ინფრასტრუქტურა, რა ეს მოედანი. ჩვენ ახლა შეტანილი ვართ ეკონომიკის სამინისტროში მოედნის გადმოცემაზე ვალდებულებებით, რომ გასახდელები ავაშენოთ, მოედანი კეთილმოვაწყოთ, დრენაჟებით ყველაფერი და რა ვიცი, ჯანსაღი პირობები რომ შეუქმნათ ბავშვებს რა. და ძალიან მიხარია, რომ ეს ყველაფერი არის ზესტაფონში. რაოდენობასთან დაკავშირებით ვამბობ, რა თქმა უნდა 4 ჯგუფი გვყავს ფესტივალების, ასევე ბელიგა გვყავს, ალიგა გვყავს, რეგიონ ლიგა გვყავს საკმაოდ წარმატებულად მიდის, მაგრამ ერთი პრობლემა არის, რაც
გამოსორდება იმედია ჩვენი ინფრასტრუქტურა გასახთელი, რაც ჩვენი დიდი პრობლემა არის, ასე რომ ვთქვათ რა, დიდი გუნდები რო ჩამოდიან, გასახთელი უნდათ. ბავშვები ახალგაზრდა თაობა მოდის, მაგრამ ერთადერთი პრობლემა რაც გვაქვს ჩვენ არის მოედნის პრობლემა, არ გაგვაჩნია პირობები იმის რომ მეორე ლიგა და მომავალო თაობა რომელიც გაიზრდება დარჩეს აქ და არ გადაგვეწყვეტო სხვა გუნდში წასვლა პირობებიდან გამომდინარე. მოზარდი რაგბისტებისა და მათი მწვრთნელების პრობლემა საერთოა მშობლებისთვისაც. სტადიონი გვინდა ძალიან ნორმალურ ღმარობაში გაკეთეს და იყოს ბავშვები ყვაყოფილები. განაჩენი ყველაფერი კარგია. ტურნირები ძალიან მოგწონს. ყველაფერი მშობლები ყვაყოფილები ვართ უყალა. ბედნიერება იქნება რომ მაინც ეს პრობლემა მოიხსნას სტადიონზე. შემართები თამაშობენ პატარა ბავშვები და იქნებ რაღაცნაირად მოგვარდეს ის საკითხი რომ ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება წესიერად სრულყოფილად ჩაატარონ ვარჯიშები, შეკრებები. რაც შეეხება თავად ფესტივალს, ორთაბრძოლები მთელი დღის განმავლობაში ერთდროულად ორ სტადიონზე მიმდინარეობდა. მონაწილეებს სამახსოვრო სიგელები გადაეცათ.